საქართველოს თავდაცვის მინისტრის ლევან იზორიას განცხადებით, ჯარში სავალდებულო სამხედრო სამსახური აღდგება. Მან აღნიშნა, რომ წვამდელების სავალდებულო სამხედრო მსახურება გაცილებით უკეთეს პირობებში მოხდება, გაიზრდება ხელფასი და გაიზრდება წვამდელების მომზადების კურსიც. Მან აგრეთვე აღნიშნა, რომ წვამდელების სისტემა შეჩერებული იყო თავდაცვის უწყებაში და არ იყო გაუქმებული, რას ფიქრობს თავდაცვის მინისტრის განცხადებაზე მოსახლეობა. ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა ქუჩის გამოკითხვა ჩაატარა. Მოსახლეობა თვლის, რომ სავალდებულო სამხედრო სამსახური უნდა იყოს ანაზღაურებადი და ჯარში მსახურება ნებაყოფლობითი. ჯარი უნდა იყოს ანაზღაურებადი და ნებაყოფლობითი. იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ეს ადამიანი მოწოდები თუ არ არის ქვეყნის სამსახურში, ის აუცილებლად რაღაც უგულოდ მოეკიდება ამ ყველაფერს. ჩემი აზრით სავალდებულო არ უნდა იყოს, მაგრამ ჯარის გარეშე დავშვით, ეგრეთ სუდი იქნება. სურვილი გაქვს სამსახურში ჯარში? სურვილი მაქვს წავიდე ჯარში და ალბათ წავა. ნამდვილად აუცილებელია. იმიტომ რომ ვინც არიან ნამყოფი, მათ უკვე სხვანაირად უყვართ, მეგობრობის ფასი სხვანაირად იციან. საავადმყოფო ჯარი ყოველთვის იყო და ყოველთვის უნდა იყოს, ქვეყანასაც შეიძლება უნდა.